მოგესალმებით, მედია კავშირი ობიექტივი განაგრძობს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას, ეთერშია გადაცემა სოციალური თემატიკა, მე ჟურნალისტი ნათია მაზანაშვილი ვარ. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ფოთზე, რა პრობლემებია, რა პროექტები მიმდინარეობს და როგორ ეხმარება ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლება მოსახლეობას ამ პრობლემების გადაჭრაში. ჩვენი გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა ფოთში და გადაცემის სოლობის დროს შემოგთავაზებთ სიუჟეტს. ახლა კი გაგაცნობთ ჩვენი გადაცემის სტუმარს, გახლავთ ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის მერი ირაკლი კაკულია. მოგესალმებით ბატონო ირაკლი და დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისათვის. ჩვენ შევთავაზეთ გადაცემაში მონაწილეობა მაჟორიტარ დეპუტატს ეკა ბესელიას, მაგრამ ქალბატონმა ეკამ სამწუხაროდ ვერ შეძლო ჩვენთან მოგზანება. 2385-5 გახლავთ ჩვენი სტუდიის ნომერი, ხოლო Skype მისამართი ობიექტივი 2 ლათინური ასოებით. მაყურებელს და მსმენელს შეუძლია გადაცემის მსოლობის დროს დაგვიკავშირდეს პირდაპირ ეთერში და საკუთარი მოსაზრება ან კითხვა დაგვისვას, რა თქმა უნდა, აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ბატონო ირაკლი, ზოგადად როგორ შეაფასებთ ფოთის მდგომარეობას, რა პრობლემები არსებობს და რაც თქვენ მერი ბრძანდებით, რა პრობლემები გადაჭერით თქვენ ფოთში? მადლობთ. მე დავიწყებ ცოტა, რომ აუხსნა ჩვენი მდგომარეობა, ჩვენი ქალაქის მდგომარეობა. დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში 25 წელია მოგეხსენება, დამოუკიდებელია საქართველო. ქალაქ ფოთი იყო და არის დღეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქალაქი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, არის საპორტო ქალაქი და მთელი ტვირთები უმეტესობა შემოდის ფოთიდან. სამწუხაროა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მხოლოდ ზვიად გამსახურდიას ჩვენ მთავრობამ, ჩვენი მთავრობის მოსვლამდე მხოლოდ ზვიად გამსახურდიას დროს მიექცა ყურადღება, იმიტომ რომ მაშინ ჩატარდა ფოთში ევროპის ჩემპიონატი წყალსათხილამურო სპორტში. ამის შემდეგ იყო შევარდნაძის პერიოდი, იყო სააკაშვილის პერიოდი და მე ვერ გავიხსენებ რაიმე სასიკეთოს, რაც ქალაქისთვის მათმა გააკეთეს. ყველაზე მეტი, ყველაზე ნეგატივი, რაც შეიძლება ვთქვათ, ეს არის, რომ ნავსადგურთან მიმართებაში რაც მოხდა, ამაზე ალბათ შემდეგ ვისაუბრებ. მე მინდა გითხრათ, რომ ქალაქი უყურეთ, აი ძინა ხელისუფლებამ არ გააკეთა არაფერი, როგორც თქვენი ძახი, მაგრამ რატო ვიწყებ ამას აგიხსნით ეხლავე, იმიტომ რომ ელემენტარულია, ხო, ნაგავსაყრელი არ ქონდა ქალაქს. ეს იყო ღია ცის ქვეშ ფაქტიურად და ერთი წლის წინ ჩვენი ხელისუფლების დახმარებით ფაქტიურად მოეწყო ნაგავსაყრელი, ხო, ელემენტარულია რა, ეს არ იყო. იყო პირდაპირ იყურებოდა ეს ყველაფერი მდინარე რიონში და ძალიან მოუწესრიგებელი იყო ფაქტიურად. ყველაფერი მოწესრიგდა, გაკეთდა. გეტყვით, რომ ქალაქი რა არის, ხო, ელექტროენერგია უნდა იყოს ქალაქში აუცილებლად, უნდა იყოს წყალი და უნდა იყოს კანალიზაცია. ჩვენი ხელისუფლების დახმარებით ფაქტიურად 24 საათიანი წყალი გვექნება ფოთში, სულ რამოდენიმე თვეში, შემოდგომაზე, ეხლა მაისში უკვე, მაისის ბოლოს გვექნება 20 საათიანი, მაგრამ სულ რამოდენიმე თვეში იქნება 24 საათიანი. ეს საკმაოდ ძვირი დაუშვა ხელისუფლებას, მაგრამ მათმა ჩათვალეს, რომ საპორტო ქალაქში უნდა იყოს 24 საათიანი წყალი. ამის გარდა თქვენ მოგეხსენებათ, რომ ფოთში არ არის ქანობი, დაღმართი საერთოდ არ არის, ამიტომ ძალიან რთული იყო იმ რელიეფში, სადაც მდებარეობს ფოთი, გაკეთება საერთოდ საკანალიზაციო სისტემის მოწყობა. ეს ვერ შეძლო კომუნისტებმაც კი. მე ამაზე ნამდვილად ვერ ვიტყვი, ახლა წინა ხელისუფლებას ვერ დავადანაშაულებ ამაში და იმის წინასაც, იმიტომ რომ ეს ძალიან ძვირიშდებოდა. მათმა არც იფიქრეს ამაზე. ეს 100 მილიონ ლარზე მეტი ჯდება ეს პროექტი და ჩვენი და ქართული ოცნების მოსვლიდან, დღიდან მოსვლისა, ხელისუფლებამ დაიწყო ამაზე ფიქრი, გამონახა სახსრები და 100 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების პროექტი დაიწყო ფოთში სულ ერთი კვირაა დაახლოებით. მე აქვე ვიტყვი, რომ ჩვენ ორი წელია გზას ვერ ვაკეთებთ ფოთში სწორედ ამიტომ. და ეხა ცოტა არის ამასთან დაკავშირებით უკმაყოფილება და მე ბოდიში და თქვენი დაპირებები რა იყო? მე ბოდიში არ შემცხვება იმის, რომ მოსახლეობას უთხრა, იმიტომ რომ გზა რო გაგვეკეთებია ჩვენ ჯერ და შემდეგ გადაგვეთხარა მთელი ქალაქი, იმიტომ რომ კანალიზაციას ვაკეთებთ, მაშინ იტყოდნენ, რომ უგუნურია ეს ხელისუფლება, იმიტომ რომ ხარჯავს ფულს ტყუილუბრალოდ. თუ აკეთებდნენ კანალიზაციას, მაშინ რატო აკეთებდნენ გზებს? მიუხედავად ამისა, ჩვენ წელს მაინც ჩავდევით საკრებულოსთან ერთად, ჩვენ ვიმჟელეთ ამაზე და მაინც გაუჭირდებოდა ქალაქს, დაახლოებით 380,000 ლარი ჩაიდო წელს მოხრეშვა მოგრეიდერებაში ქალაქის, რომლის ტენდერიც გახსნილია და დაკონტრაქტებას ელოდება. ასევე ყველაზე რთული ადგილი არის ფოთში,
ხიდი და რკალი მის რკინიგზის მოედანი და მასთან მდებარე ხიდი, რომლის ალბათ სიუჟეტიც გექნება თქვენმე წინასწარ ვიცი, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი ადგილი, რომელზეც ახლა მართლა არ არის მოწესრიგებული, მაგრამ ესეც გაიხსნა უკვე 404000 ლარი ჯდება, ჩვენ ვაკეთებთ ადგილობრივი ბიუჯეტის შემოსავლებით და ესეც გაკეთდება. მიუხედავად მინდა გავაგრძელო მაშინ უფრო გლობალური თემები. მინდა უთხრა ჩემს თანაქალაქელებს, ყველა მსმენელს ასევე, რომ დღიდან აი საარჩევნო პერიოდში მე დავპირდი ჩემ თანაქალაქელებს, როდესაც მიდიოდა წინა საარჩევნო პროცესი, რომ ქალაქს არამარტო ეკნებოდა არამარტო ნავსადგურის სანავსადგურე ქალაქის სახელი, არამედ გამოვიყენებდით იგივე გამოცდილებას, რაც არის ბათუმში, რაც არის ქობულეთში, რაც არის ურეკში და ჩვეულებრივად შიდა ეკონომიკა რო გაგვეუმჯობესებია ჩვენი თანაქალაქელებისთვის, ამიტომ ტურიზმის განვითარება მე დავპირდი მათ. რატო? ეხა იმიტომ რომ ფოჩი არის მოგეხსენებათ 50000 ადამიანი და ამ 50000-იან ქალაქში ბრუნვა არის ძალიან დაბალი. ყველა მცირე მეწარმე ან ბიზნესის დაწყება, ვისაც უნდა ის ადამიანი ცდილობს წამოვიდეს თბილისში და აქ განავითაროს, იმიტომ რომ იგივე თანხები. დიახ, ბატონ ერეკლი, დაპირებებზე შეიძლება დავასრულოთ. სწორედ, აი რა გამოსავალი იყო მე, რომ მეთქვა ქალაქელი, ჩემი ქალაქელებისთვის, რომ 200000-იანი გახდება ეს ქალაქი, ტყუილი იქნებოდა. ამიტომ მე დავპირდი ტურიზმის განვითარებას. რა გავაკეთე წელიწადნახევარში, გეტყვით? ამაზე დახმარებით, ხელისუფლების დახმარებით, პირველივე წელს 2014 წელს ჩაიდო 120000 ლარი იმისათვის, რომ დაგვეპროექტებია მალთაყვის მიმდებარე ტერიტორია ბულვარის გასაკეთებლად. გამოიყო ეს თანხა, პროექტი გაკეთდა და დღეს უკვე 6 თვეა რაც დაწყებულია ეს პროექტი და 2 კილომეტრ 700-იანი ახალი ბულვარი, 21 მეტრი სიგანის ბულვარი ექნება საქართველოს. მარტო ფოცკი არა. ბატონო ირაკლი, დაპირებებზე საუბრობთ ახლა თქვენ 2014 წელს ეკაბესელი ამ ბძანა ჩვენთან ერთად ხელისუფლებასთან ერთად ყველაფერს გააკეთებს, რომ ის დაწყებული პროექტები, იდეები, რომელიც ჩვენ დავიწყეთ ფოთისთვის, იყოს ბოლომდე მიყვანილი. რა იყო დაწყებული პროექტები თქვენ? ეკაბესელი ამ მოგეხსენებათ არის საპარლამენტო უმრავლესობის წევრი. საპარლამენტო უმრავლესობა არის ის ადამიანები, ვინც ქვეყნის აღმასრულებელ ხელისუფლებასთან ერთად ზრუნავს ქვეყანაზე და ყველაფერი კეთდება იმისათვის, სწორედ ის 100 მილიონიანი პროექტი, რომელიც კეთდება ახლა საკანალიზაციო მისით არ მოსულა. ეს ქალბატონი ეკასი, რა თქმა უნდა, და ყველა იმ მაღალჩინოსნის, რომელიც აღმასრულებელ ხელისუფლებაშია, მათი აი დიდი დამსახურებით ხდება და ქართული ოცნების სახეა ეს უკვე, რომ ქართული ოცნება, როდესაც მოვიდა საპარლამენტო, ქართული ოცნების დღიდან, ქართული ოცნების მოსვლისა ფოთი ემსგავსება ქალაქს. ეხა დღეს კიდევ ერთხელ ვამბობ, თუკი ჩვენ 2 წელიწადნახევრიანი პროექტია ეს კანალიზაციის პროექტი, რა თქმა უნდა სირთულეები იქნება. ეხლა ამ ზაფხულში ეს გამარჯვებული კომპანიის ხელმძღვანელობა მესაუბრა და მითხრა, რომ წვიმები მოდის ფოჩი, აგვისტოს ბოლოდან უკვე რამოდენიმე თვე წვიმებია. ეხა მათ უნდათ, რომ ფრონტი გაშალონ და მთელი ზაფხული წარმოიდგინეთ, ეხა იქნება გადათხრილი ქალაქი. მე ამისათვის ბოდიშ მოუხდით ჩემ მოსახლეობას, მაგრამ წარმოიდგინეთ, 100 წლიანი კი არა, აი საუკუნის პროექტია ფაქტიურად, იმიტომ რომ ქალაქი როგორ შეიძლება განვითარდეს, თუ კანალიზაცია არ იქნება. გასაგები არ ერთი წუთით, ბატონო ირაკლი, უნდა დაგისვათ რა კითხვა თუ შეიძლება. რამდენად ხშირად ჩამოდის ქალბატონი ეკა ფოთში? ქალბატონი ეკას გახსნილი აქვს ბიურო ფოთში, ჩვეულებრივად მოქალაქეები, მე მახსოვს პირველი დღეები მისი მაჟორიტარად, როდესაც ფაქტიურად აირჩიეს. პირველ თვეებში ფაქტიურად უწყვეტი ნაკადი იყო ბიუროში. გამომდინარე იქიდან, რომ ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენა იყო მთავარი აი мотиваცია ხალხისთვის და ძალიან ბევრ ადამიანს დაეხმარა. ეხლა შეიძლება არ გამოდის ის ადამიანები და არ იძახის, რომ აი ამაში დამეხმარა, იმაში დამენახაო და ვისა ტალახის ცროლელი უფრო მეტია დღეს ქვეყანაში, მაგრამ მე გარწმუნებ თქვენ, რომ ის ადამიანი იმდენჯერ ჩამოდის, რამდენჯერად ჭირდება მას ქალაქში. და თქვენ რამდენად ხშირად ხვდებით მოსახლეობას თუ კონკრეტულად შეხვედრის დღეს? აი რა პრობლემებს ისმენთ? ერთი წუთით დავასრულებ კითხვას. რა პრობლემებს ისმენთ, როდესაც მოსახლეობას? გეტყვით, უმეტესად პრობლემები არის უმუშევრობა, დასაქმების პრობლემაა და სამწუხაროა, მაგრამ ბევრი ჩვენი მოქალაქე საზღვარგარეთ არჩევს ძალიან ძიმე სამუშაოს. ძალიან ძიმეს, ისეთ რომელსაც საქართველოში რა თქმა უნდა ანაზღაურება ძალიან შესაბამისი არა აქვს, მაგრამ
მე ვფიქრობ რომ მაინც ჯობია რომ ჩვენ ქვეყანაში ეძებონ დასაქმება ეხა მენეჯერად და რაიმე წარმოების ხელმძღვანელად მაპატიეთ, მაგრამ რთული ადამიანის დასაქმება ამას ყველა კერძო სტრუქტურა განსაზღვრავს და ისარჩევს ტოპ მენეჯერების ბატონები არამარტო ფოთში. მუშად, ეხლა მე გეტყვი თქვენ, აი კანალიზაციის პროექტი იწყება რა. ჩვენ ისე გავაკეთეთ, აი ხელისუფლებამაც სატენდერო პირობებში ჩადო, რომ ადგილობრივები იყვნენ მაქსიმალურად დასაქმებულები. და ყველანაირად ფაქტიურად ჩემი დროის უმეტესი ნაწილი და ჩემი მოადგილეების და ყველა იმ ადამიანების ადმინისტრაციის უფროსთან რომ მიხვიდეთ, შეიძლება ვერ შეხვიდეთ, იმიტომ რომ აი ამ თემებით ვარ დაკავებული. ანუ თქვენ ცდილობთ, რომ ფოთში გადაიჭრას უმუშევრობის პრობლემა? ამის გარდა, მე მინდა გითხრათ, რომ სოციალურის მოხსნის თემებიც არის ზოგჯერ, როდესაც უკმაყოფილებას იწვევს, მაგრამ სოციალური დახმარების მიცემას თავისი წესი აქვს. სახელმწიფო თუ მიიღებს რაღაც კანონმდებლობას, რომ აიღოს ვალდებულება ადამიანებზე და სოციალური დაუნიშნოს, ეს უკვე არის. თუმცა თქვენ შეგიძლიათ შუამდგომლობა გააკეთოთ და დაეხმაროთ. ვაკეთებთ, არ არის შემთხვევა, როდესაც ჩვენ შუამდგომლობა არ გაგვიკეთებია, მაგრამ მე გეტყვით კიდევ ერთხელ რა, აი სოციალურით მთელი ქვეყანა ვერ იცხოვრებს. ეს ხვალდა ზეგ უკვე ალბათ უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ თუ სახელმწიფო იღებს მის თავზე და მე პირდაპირ მინდა მართლა მადლობა უთხრა ამ ადამიანებს, ვინც ეს გააკეთა და მე არ მომერიდება ამის თქვა და ეს არის მართლა ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის მომყვანი, აი ბიძინაივანიშვილი, იმიტომ რომ მე მახსოვს, როდესაც ვიყავი ოპოზიციონერი ფოჩი, ხალხი მომმართავდა, რომ მშობიარობა არ შეეძლო. ქალებს მშობიარობა არ შეეძლო. ეგ უკვე სამშობიარო პროექტებია ბატონო. ჩემთან იყო მოსული ადრე სამშობიაროს ხელმძღვანელი, რომელიც მეუბნებოდა რომ მირბოდნენ და ბავშვებს. გასაგებია, ეგ არის უკვე ჯანდაცვის პროგრამა. ამის გარდა ჯანდაცვის პროგრამა. ახლა მე მინდა ერთი წუთით რა, ახლა მინდა გავუშვა, შემდეგ გავაგრძელოთ სიუჟეტი, ნახოთ. ჩვენ გადამღები ჯგუფი მე როგორც გითხარით, გადაცემის დასაწყისში იმყოფებოდა ფოთში, ახლა კი გთავაზობთ სიუჟეტს ფოთიდან. მოსახლეობა აქტავს ძირითადად მეთევზეობით ირჩენს. ქალაქის ეკონომიკურ მდგომარეობას ფოთის სპორტი განსაზღვრავს. სხვა მუნიციპალიტეტების მსგავსად ფოთშიც მოსახლეობა ხშირ შემთხვევაში პრობლემების წინაშე მარტოა დარჩენილი. თამილა კირთაძე 12 შვილთან ერთად მძიმე პირობებში ფოთში, სააკაძის ქუჩაზე ცხოვრობს. საცხოვრებელ სახლში მოუწესრიგებელია იატაკი, ჭერი, კედლები. ბავშვებს ცხოვრება ბეტონზე უწევთ. მრავალი დაპირების მიუხედავად ოჯახს დეპუტატისგან ერთჯერადი დახმარების გარდა არაფერი მიუღია. მიწიდან ამოდის პირდაპირ წყალი. მე ზამთარში ავედი ძებით, რომ ფიქრეთ პოლზე მაინც იქნებიან მეთქი ბავშვები, მაგრამ იქიდან ისეთი სიტუაცია იყო ქარში, რომ საერთოდ ვერ გავჩერდით, ისევ ქვევით ჩამოსულა ამჯობინეთ კიდევ და კიდევ ესეთ ბეტონზე და. კი, რა თქმა უნდა, მძიმე პირობებში არიან, იმიტომ რომ ბეტონი არის საცხოვრებლად ნამდვილად. არ არის ბავშვებისთვის კი არის დიდებისთვის კიდე არ ვარგადა. დახმარებები როგორც ასეთი გვაქვს, როგორ არა მერის და დახმარებებს გვაქვს სოციალური მხრიდან კიდე, მაგრამ ეხლა იქიდან რომ დავიწყო და უშუალოდ სახლის აშენება, სახლის გაკეთება, ფაქტიურად ბავშვები უნდა დავტო უკვე მშიერი. ვითხოვთ ეხლა სახს არავინ არ აგვიშენებს ჩვენ, მაგრამ აი ცოტა რაღაც დახმარებები რო დავუშვათ, ბალკების გამოსაცვლელი არის ამ სახლში, მთლიანად პოლი დასასხმელი არის. და ამ ხრივ თუ კი რამე იქნება დახმარება. ჩვენთან იყო მოსული ქალბატონი ბესე ეკაბესელია და აი როდესაც მოვიდა, მაშინ მოგვიტანა ერთჯერადი დახმარება იყო, პროდუქტი იყო. და იმ დროს შემპირდა ძალიან ბევრ რამის დახმარების მხრივაც და უშუალოდ სამუშაო მხრივაც, იმიტომ რომ სამუშაო არ აქვს, მეუღლე არ მუშაობს. ეს სოციალურის გამო ვერ იწყებს მუშაობას, მაგრამ რაღაც სხვა დახმარებებს კიდე შეგპირდა, მაგრამ აბსოლუტურად მე არც გვინახია საერთოდ. ბაშვილის დედა ვარ. მყავს შვილიშვილი ერთი კიდე. დიახ, ხმასობელმა შეგვიფარა ბინას კახაბელქანი. შემოგვიშვა აქ. და ვარც ჯერჯერობით, სანამ არ გვეტყვიან რომ დაცალოთ. შიგნი ძალიან გვიჭირს, ძალიან მდგომარეობა, ძალიან ცუდი მდგომარეობა, წვიმის რომ ძალიან წყალი ჩამოდის და ყველაფერი ჩამოდის და ძალიან მაგარი წვიმა რომ არის. მე არ ვიცი ვინ არის ჩვენი დეპუტატი. რაღაც არ ვიცი, სამი წელი ვცხოვრობ აქ.
ინფრასტრუქტურული პრობლემებიდან ფოთელებს განსაკუთრებით უგზოობა აწუხებთ. ასფალტის საფარი ქუჩების უმეტესობაზე აყრილია. მოსახლეობა წინასაარჩევნოდ გაცემულ დაპირებებს იხსენებს და მერიისგან მათ შესრულებას მოითხოვს. ბევრი პრობლემა აქვს, ფოს დაწყებული ინფრასტრუქტურით, გზებით, წყლის მიწოდებით, სამუშაო ადგილები ძალიან უჭირს, ფოთი არის გაპარტახებული, მაგრამ ძალიან იმედიანია, ძალიან საბრძოლოდ განწყობილი და მე იმედი მაქვს, რომ ფოთელებთან ერთად ჩვენ ყველა ამ პრობლემას დავძლებთ. ეროვნული გამოცდები ტარდება მთელი თითქმის დასავლეთ საქართველოს მასშტაბით. ერთადერთი სათხოვარი არის, მე უბრალოდ ცხენია, იმიტომ რომ აქ რომ ჩამოდიან მშობლებიც რო არიან, მე რამდენად ამბობენ რა უნდა ამ გზის გაკეთება სიქიდან აქამდე, უმანქანებია, მოძრაობა, ხო და რო საშუალება კონდეს თვითონ ქალაქს, რომ მიეცეს, მე მგონი უცებ გააკეთებენ ამას. მთავარია საშუალება მიეცეს. ყველას ერთნაირი პრობლემები აქვს დღეს, ყველას ისეთი გაჭირვება აქვს, ყველას უმუშევრობა აქვს და ნოტა დასაქფთეს ახალგაზრდები რაც თავარია. გწელი ცუდი მდგომარეობაა ხეა. იმიტომ რომ რამდენჯერ მეიტანენ ხრეში, ვითომ დაღარენ ეგერ ხრია კაცია ბნელია და შევია. ქიხედათ ახლა თქვენ თვითონ აქა რა მდგომარეობა. როგორც ისა არა ქია ბავშვი ნამდვილად არ აქვს სათავაშო და რამე რომ თავი შეიქცია ბავშვი გაწმენდას ხო რომ სანაპირო კონდეს ზღვას და ნაპირი არ აქვს ადამიანი რომ გადმოდის ზღვაზე ხო უნდა ჩავიდეს სანაპირო არ არის აი ამის გაწმენდას რა უნდა რომელ ტურიზმზე ლაპარაკობს სააკაშვილი ვის უყვება ამ ზღაპრებს აი ნახეთ აი როგორ უნდა ჩავიდეს აქ ადამიანი ზღვაში ვერ ჩავა ზუსტად რაოდენობის თქმა ცოტა რთულია მაგრამ წლის განმავლობაში რამდენიმე ჰექტარი მიწა მიაქვს ზღვას სტიქიური შემოტევების დროს ეს სანაპირო ზოლი რო იყოს გამაგრებული მიწის ფართობის გადარჩება და ნაპირიც იქნება გამაგრებული და პირობებიც იქნება რა აღდგომის წინა დღეს ინგა კილასონია სოციალური დახმარება მოუხსნეს. ეს თანხა ქალბატონს სწავლების საყიდლას ჭირდებოდა. აღდგომის წინა დღე იყო და ეს ყოველ 20-ში ხორხებულობ დახმარებას. ხო და მოვიდა აგენტი და მითხრა რომ ქალბატონო თქვენ შეგიწყდათ დახმარება. მე უთხარი რომ რა მიზეზით, მიზეზი ვერაფერი ვერ მითხრა. მე უთხარი რომ ქმარი თავზე არ მადგია, არასრულწლოვანი შვილი მყავს. და მე ამ იმით ყიდულობდი წამლებს. მეტი მართლა არაფერი 108 ლარი მეძლეოდა. წამლების საყიდიფული არ მაქვს, ძალიან ჩავარდნილი ვარ რა, რა ვქნ მართლა. კაკული არის ჩვენი ქალაქის მერი. არა, არ მოსულა, ნამდვილად არ მინახია მე ქალაქის მერი, აქა მოსული, არ ვიცი. ეკაბესელი არის დეპუტატი. არჩევნების შემდეგ არ მინახია, მიმართავ დეპუტატს და მერს, რომ დაინტერესდნენ რა, ჩემნაირი, ბევრია ჩემნაირი გაჭირებულიც და დაეხმარონ. აბა ის მთავრობაა მეტი. მერთან დახმარების სათხოვნელად მისული როზა სიჭინავა უარით რამდენჯერმე გაისტუმრეს. ქალბატონი ამბობს, რომ ირაკლი კაკულია მოსახლეობასთან შეხვედრებს არ მართავს. იგი რო იყო, რა ქვია? ეკა, ეს ბესელი აქა. 24 საათი აქანიყო, ხელი რომ ეწერა ყველას. რომ იგი? აი ამ ქუჩასო რამდენი წელია ქუჩა ბალოტია, ბალოტი. ამ ქუჩას ის ავაშენებთო სვიცピრ აგერაო 100 მეტრზე სხვა ნებარყვას შევიდეთ იქ აიგი ახლა რომ იქ სას გავაკეთებთ სად მოვიდა ვინ მოვიდა მერიდან უთხარ დახმარებას და არ არისო დახმარება რა მადლობას ვეთქვი ეს მოსალოცილი გამომიგზანა იგი არა 10 მანეთი შედვა კონვერტი და ჩემ ავანტყოს პულს ვაჭმევდი და შაქარს მე გერაფერ არ მაქვს იმედი რა იმედი მივედი და ტურასავით გეიპარა იმ ხელა მოხუცებულები ვიდეგი და ერთი ვერ შეხვდი ჩვენ არა ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ფოთში განხორციელებული და მიმდინარე პროექტებიც დაათვალიერა მერის მოადგილე ნიკა გრიგოლია აცხადებს რომ მალთაყვას ახალი გზა და ბულვარი ექნება ხოლო ქალაქის საკანალიზაციო სისტემა მთლიანად მოწესრიგდება მიმდინარეობს მალთაყვის სანაპირო ზოლის რეაბილიტაციის პროექტი 2019 წელს თვითმმართველობამ გამოაცხადა ტენდერ კონკურსი
მალთაყვის სანაპირო ზოლის მოწყობაზე, შესაბამისად დაიგდო პროექტი 18 მილიონ ნახევარლარზე, რომელიც ითვალისწინებს მალთაყვის სანაპირო ზოლის ახლობლებით 2700 მეტრის მოწყობას. აქ მიმდინარეობს სადგომოსადგურის მშენებლობა, აგრეთვე წყლის რეზერვუარების მშენებლობა, 4 რეზერვუარი შემდება, თითოეული რეზერვუარის მოწყობა შეადგენს 3000 კუბომეტრს და აგრეთვე მიმდინარეობს მაგისტრალური ნიუსალგელის მშენებლობა. აღნიშნული პროექტი ფინანსდება აზიის განვითარების ფონდიდან. მიმდინარე წლის მაისის ბოლოს პროექტი დასრულდება და ქალაქი მიიღებს 20-წლიან წლის მოლაპარაკებას. დაახლოებით ორი კვირის უკან ქალაქში დაიწყო წყალარინების სისტემის სრული რეაბილიტაციის და აღდგენის პროექტი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მასშტაბური პროექტი ქალაქში, რომელიც ბოლო წლებში განხორციელდა, რაც ითვალისწინებს ქალაქში წყალარინების სისტემის სრულ რეაბილიტაციას. პროექტის ხანგრძლივობა არის დაახლოებით 3 წელი. ფოთის მოსახლეობას მიმართეთ კითხვით: რამდენად კმაყოფილი ხართ ადგილობრივი ხელისუფლების მუშაობით და იცნობთ თუ არა მაჟორიტარ დეპუტატს? თქვენი დეპუტატი ვინ არის? ჩვენი დეპუტატი არის ეკა ბესელი. როდესაც მაგი ტენს იყრიდა ფოთში, კუდ დაუყვებოდით. ყველგან მივყვებოდით მას. მაგრამ ჩვენთვის მას არაფერი არ გაუკეთებია როგორც დეპუტატი. არასდროს არ შეხვედრია მაგის საზოგადოებას. რა გვიჭირს, რა გვილხინს, არა ინტერესებდა. რომ აიღო დეპუტატის მანდატი და დამთავრდა ამით ყველაფერი. ეკაბესელიას მიმართავთ, რომ ჩვენ მასაც არასდროს არ ავირჩევთ. როგორც დეპუტატი, მთელი ფოთი მასზე ნაწყენი ვარ. არაფერი არ ვიცი. რატომ? არ ვიცი რატომ, ვინ რა გაგიკეთა ჩვენ? საერთოდ არ გვინახია ჩვენო. მაგის დუხი არ გვინახია. და გვიჭირს თუ არ გვიჭირს, მაგას ფეხებზე კიდია. რა და მე ერთჯერ მოვიდა და პირობები და დიდის მოგცა, რა ქვია, როგორ წყა იმედები ხო? ყველაფერი გაცრუებულია. არ მაინტერესებს არცეთ. ხო, ბადლამიჩი, ეკაბესელი. საერთოდ ნახე? ტელევიზორში თუ ხედავთ, ორი სეროდის ნახე. არცეთი არ მჭირდება დედა, არ ძველი და არც ახალი. ბესელი, არ ვიცი ჩვენთან რა ხალხთან, ხალხი უნდა იმას ახლა არ ჭირდება. და ადგილობრივი ხელისუფლების მუშაობით? არც ერთის. არ ვიცი და არც მაინტერესებს. რა შეგვეხმარება? არავინ არაფერში არ გვეხმარება. ადგილობრივი ხელისუფლების მუშაობით გვაყოფილებთ. არა. რატომ და სამსახური რო არ გვაქვს და აქ ვზივარ და ვწვალობთ, ხო ხედავ როგორ ვწვალობთ? რა უნდა ვთქვა შვილი, უსახკარო არ და ყურადღებას არავინ არ მაქციებს. ას სახლი მაქვს, არც კარი მაქვს, არც პენსია მაქვს. ჯოხი დავდივარ დედა და არც ისა სოციალური მაქვს დახმარება. რა ვიცი რა ვიფიქრო, სიკვდილ ფიქრო მე წერაფის წერაშული. იყო ხო ეკაბესელია? არაფერი არ გაუკეთებია სასიკეთო ფოთის დაგპირდა და არაფერი არ გაგვიკეთებია. თუნდაც აგერ 9 აპრილზე ხევნის გაკეთება სანაგვედ გადაიქცა. არ ვიცი, არავინ არ მაინტერესებს. არაფერი არ არის შესრულებული და იმიტომ არ მაინტერესებს. ა, ფოთის იგია, ბესელი. არც ერთი დაპირება არ შესრულებულა. ისთვის გაია, ისთვის. მომენტანე თავის დროზე იყო დეპუტატი და არც სამომავლოდ არ იქნება. მის თავზე და პიკობზე ჯიბოზე ფიქროს შვილი. ჩვენთან არავინ არ ფიქროს. არავინ საკავს დეპუტატი. ხელისუფლება მისთვის და ხალხი თავისთვის. ჩამოვიდეს ფოთში და პირველ რიგში გზები ნახოს. ამ ხიდზე მოვიდეს პირველ რიონის ხიდი ნახოს. მერე ხალხის გაჭირვება ნახოს. ძალიან უკმაყოფილებელი. ერთი და დასაქმებული არაა ბავშვები. მე რა მინდა ბაზარში რომ ახალგაზრდები დასაქმებული იყოს. საერთოდ არ არსებობს ქალაქისთვის არავითარი დეპუტატი და არავითარი ჩვენი დამხმარე არც არავინ იქნება კიდე. რა ეტყობა ჩვენს ქალაქს ან დახმარების, ან საერთოდ რომ არსებობს იმისი რა ეტყობა? დაიწყურებას. მე რა ყოველფერს დაგეხმარები და ვინახა მაგის ბუცკოს? გონი ეკა ბესელია, თუ არ ჩდები. რას გიგეთებს დაბუდად? აგეთებს მისაქმეს მარტო, გადავდა ხალხისა არაფერს არ აგეთებს. ხიძე ვერ გადახვალ, ხიძე. ის ხლა იამგებია, იქამაინ ჯარგადის კანალიზაცია და იგი. აა კუჩები არ ვარგა და არაფერი. მარტო იქიდან ლაპარაკო ზევიდა. ზევიდან ლაპარაკი არ შველის იმას. მოსვლა უნდა და ხალხთან უნდა სიარული და ხალხს ამოუდგეს გვერდში. ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, თქვენ ნახეთ სიუჟეტი, რომელიც ფოთში მოამზადეთ. ბატონო ირაკლი, პირველი კითხვა მინდა დაგისვათ, რატომ იძახის მოსახლეობა, რომ მათ არავინ არ ეხმარებათ და არავინ არ მიდის? შეიძლება რომ ყველა უკმაყოფილო იყოს?
პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ აი გზებზე რა შეიძლება, იმ ხიძზე ხა ბოლოს. იცის მოსახლეობამ, რომ იქო კანალიზაციაო არ არისო. ვიც, აი ამით თქვა მინდა სწორედ. ტენდერი ხა უკვე ფაქტურად დაკონტრაქტებაზე მიდის, ანუ გამარჯვებული არის გამოვლენილი და ეს ყველაფერი ადგილობრივი ბიუჯეტიდან ეხლა კეთდება. ის ხიდი ზუსტად თქვენ რაცა ჩვენეთ და ამაზე მე ვილაპარაკე და იგივეს ეხლა არ გავმეორდები. რა შეიძლება ეხლა ზოგადად ის რომ კმაყოფილება ეხლა თქვენ სიუჟეტში აქვს, მე არ ვიცი ეხლა ვერ შევიტან ეჩს თქვენში რომ მაინც და მაინც თქვენ ამოარჩიეთ უარყოფითი, ამიტომ ეს ნუ არის ის რაც არის, იმიტომ რომ 100% სწორედ ეს არის ჩვენი ხელისუფლების მონაპოვარი, რომ ხალხი საუბრობს თავისუფლად. მე გეტყვი თქვენ, ოჯახში ეხლა ნებისმიერ ოჯახშია რა ადამიანი, აი ცოლქმრის ურთიერთობა ავიღოთ. კმაყოფილება ყოველთვის არ არის. მაგრამ ის აი მაგალითად ცოლი მოთხოვს ქმარს, ხო, ესეთი ლირიკული გადახვევა ვთქვათ, ფულს, რომ სტუმრებს ელოდება. იმდენს რო ვერ მიცემს ქმარი, რამდენი საჭიროა, ის გაუბრაზდება, ხო ესეა? მაგრამ გავა რამოდენიმე ხანი და ისინი მაინც ერთად არიან. მე ამას მე გეტყვი, მომისმინე თუ შეიძლება დამამთავრებიეთ. მიუღებლობა ქართულ ოცნებას არ აქვს, იმიტომ რომ ბევრი რამ გააკეთა ქართულ ოცნებამ. მარტო ჯანდაცვის პროგრამა ეყოფა და რა ვიცი, რამოდენიმე 1000 ადამიანია გადარჩენილი. იცი თქვენ ალბათ, რომ სიკტილიანობაც კი პროცენტულად შეიძლება. ჩვენ მაგაზე არ საუბრობთ, ბატონერები, მოდით ფოთზე ვისაუბროთ. თუ შეიძლება. კანალიზაციის სისტემა კეთდება, ეს არის საფუძველი. უკვე თქვით, მე მაინტერესებს ამ ოჯახებს თუ იცნობთ. მომისმინეთ, რას გეტყვით? ეხლა ჩვენ ვერ გავ მე ვარ მერი, არის კონკრეტულად კანონმდებლობით განსაზღვრული თუ სად უნდა დაიხარჯოს ეს ხალხის ფული, ხო? ადგილობრივი ბიუჯეტი. ამას განსაზღვრავს წლის ბოლოს, მომავალი წლის ბიუჯეტი, საკრებულო ჩვენი წარდგენით, მაგრამ იქ არის წითელი ხაზები, რომელშიც მერი მოქმედებს და საკრებულოც მოქმედებს. ისე რომ ჩვენ დავიწყოთ ახლა კერძო სახლების რემონტი, ეს გამორიცხულია ბიუჯეტიდან. მე ტყუილს არ ვიტყვი. იმიტომ არის ასეთი ადამიანებისთვის არ არის დახმარება მერიდან. მე გეტყვით ახლა თქვენ, საქართველოს ახლა ნელ-ნელა მიდის უკეთესობისკენ. როგორც კი უკეთესობა რას ნიშნავს? ეკონომიკური უკეთესობა როგორც კი იქნება და დააგროვდება მატერიალური დოვლათი, მე დარწმუნებული ვარ, რამოდენიმე წელიწადში ქვეყანას ექნება საშუალება, რომ პროგრამულად მიიღოს უკვე უმწეობისთვის ბინის კეთილმოწყობის საკითხის გადაწყვეტა. ეს არის მასშტაბური ქვეყნის მიერ დასაყენებელი საკითხი და ეს არც მაპატია და არც ეკაბესელიას გადასაწყვეტია და არც ირაკლი კაკულიას. ამიტომ ეს ბრალდებები რაც ახლა ისმის არა, ეს უბრალოდ არის რა თქმა უნდა, რა უნდა თქვან მათმა. ისინი ამბობენ ჩვენზე, მაგრამ მე გიხსნით როგორ არის კანონმდებლობა. იმიტომ ამბობენ რომ უკიდურესად მძიმე პირობებში ცხოვრობთ. ეს მათი და ჩვენ რაც შეგვიძლია ვეხმარებით. მე ვერ მეტყვის ვერავინ რომ მერიდან ვინმე უყურადღებო დატომა ვინმე. კალბატონმა როდეს შეჭინავამ? კი ბატონო, გასაგებია. კი ბოდიშო. დაიპარაო მერი და არ გააშავდა. მე პირდაპირ გეტყვით, მე ორშაბათობით მაქვს მიღება, თუ მე არა ვარ ფიზიკურად ქალაქში. ეხლა ვარ თქვენთან სტუდიაში, ხვალ წავალ დილით ფოჩი. ფიზიკურად ვერ ვიქნები ხვალ მიღებაზე, ამიტომ არის მოადგილეები ამისათვის ჩემი, რომლებიც ხვდებიან ხალხს ამის გარდა. არ არის შემთხვევა, როდესაც რომელიმე მოქალაქემ მოითხოვა ჩემთან მიღება და რომ მე არ მივიღო ნებისმიერ დღეს, როდესაც მასე სჭირდება. ერთი ზარი და თუ ქალაქში ვარ, მე მივდივარ მათთან. თქვენ თუ მიბძანდებით უბნებში, აი მაგალითად, იცით თქვენ ეს ადამიანები, მაგალითად თამილა კირთაძე. არა, ერთი სუსით გეკითხები რა. ერთი პრობლემაზე. ერთ პრობლემაზე არ ვახდენ ბატონო ირაკლი. ქუთ ბათუმის ჩიხში, მე მაგ ლაპარაკი. მე მაქ ლაპარაკი ზოგადად, თუ მე აქ მომიწვიეთ, უნდა მათქმევინოთ რა რის გაკეთებას ვაპირებთ. ელემენტაროს გეტყვით, 25 წელია დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში, ტურიზმზე მინდა ისევ გადავიყვანო საუბარი. არა, ვერ გადაიყვანთ, იმიტომ რომ ჯერ პრობლემებზე მინდა რომ მე დამამთავრებიეთ, თუ შეიძლება. თუ მალთაყვა ახსენეთ, მე უნდა აუხსნა მოსახლეობა. მაშინ პრობლემებიც უნდა აგვიხსნათ. პრობლემებზე კი ბატონო, მე გეუბნებით, ეხა ის პრობლემები, რაც ქალაქ შეუულია გადაწყვიტოს, იმაზე მელაპარაკეთ მაშინ. ბინადშენებლობის პრობლემას ქალაქი, ვერცეთი ქალაქი ვერ გადაწყვეტავს დამოუკიდებლად. ე ამიტომ მომისმინეთ, ყოღო არასდროს არ მოწამლულა 25 წლის განმავლობაში. კომუნისტების დროს ახსოვს ხალხს, რომ რაღაცით იწამლებოდა, დღეს ვიც მეცნიერულად არის ჩახედული, იტყვის, რომ ის რას რითითაც კომუნისტები წამლავდნენ, კომუნისტების დროს იწამლებოდა ფოჩი, ყოღო, ეს არ შეიძლებოდა ამით მოწამლა. 300,000 ლარის მედიკამენტი იქნა შეძენილი და სოფლის მეურნეობის და ჯანდაცვის მინისტრების თაოსნობით ფაქტიურად ფოჩი ყოღო ორჯერ მოიწამლა შარშან,
მართალი ეხლა ხარვეზები იყო ზოგი იტყვის არ დაეთყო აგვისტოში ნაკლებად იყო 20 აგვისტოს შემდეგ დაიწყო წვიმები ისევ გამოჩნდა კოღო წვიმების შემდეგ ამიტომ სწავლობთ ჩვენც წელს უკვე დავიწყეთ მოწამლვა შარშან ცოტა დაგვიგვიანდა წამლის ჩამოტანა წელს უკვე დავიწყეთ ანუ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის 2 კილომეტრ ნახევრიანი 2 კილომეტრ 700-იანი ბულვარს რატო ვაკეთებთ იმიტომ რომ იქ არის 300 დაახლოებით 300 ჰექტარი მიწა გარშემო ინვესტორებისთვის უკვე საინტერესო გახდა და ბევრი წინადადება წამოვიდა რომ იქ ესა თუ ის სასტუმრო აშენდეს. ესე ვითარდება ყველაფერი. კანალიზაცია თუ არ არის როგორ განვითარდება ქალაქი? ამიტომ თავარ საფუძველში ჩვენ ვაკეთებთ და ის დაპირებები რაც ბესელიას რო აჩვენებთ ეხა თქვენ და უკვე ჩასასვლელი სად არისო? გამოივიკვლიე ჩვენ პორტის ტერიტორიაზე ბანაობას ჯობია რომ მალთაყვაში არის კურორტი და იქა ვაკეთებთ იმ ბულვარს აქედან გამომდინარე ჩვენ აბა რაღაცა პირდებოდა 2012 წელს ეკაბესელია მოსახლეობას ბატონები ჩვენ რაც არის საჭირო ქალაქისთვის ყველაფერს ვაკეთებთ იმის გარდა რაც არ უნდა გავაკეთოთ იმასაც ვაკეთებთ აი შეიძლება თუ არა ბინებს ხურავთ ბინებში კანალიზაციის სისტემების შეცვლა დაიწყოთ სულ არ არის ეს ჩვენი საქმე ეს არის კერძო მესაკუთრეებს ეხლა არ მითხარით ბატონო ირაკლი ჩვენ ესეთი ბინები არ გვეხება რატომ არ ეხმარებ კერძო სახლები არ მეხება კერძო სახლები არ მეხება ბინები არიან დროები კერძო სახლები რომელიც ჭერი ეგრევე მე ვერ დავადასტურებ ზუსტად მაგრამ ფოჩი არის რამოდენიმე ადგილი სადაც სამწუხაროდ არის ეგეთი ადგილი სადაც ცხოვრობდნენ დევნილები შემდეგ დევნილებისთვის აშენდა კორპუსები გადავიდნენ კეთილმოწყობილ კორპუსებში და ეს ადგილები დაიკავა სხვადასხვა ადამიანმა ვინც სამწუხაროდ აი ამ ცხოვრების რა ვიცი აი მისი დაუდევრობის უმეტესად გამო იმიტომ რომ კრედიტები აიღეს ბანკებმა გაუყიდა სახლი და უმეტესობა ცხოვრობს აი იქ სადაც დევნილები ცხოვრობდა ეხლა და არიან როგორ იცით უკანონოდ არიან ეხა იმათვის ელექტროენერგიაც კი რა შევიყვანოთ ჩვენ არის უკანონობა მაგრამ ვეხმარებით ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის რომ ქუჩაში არავინ არ გაგვიგდია პატარა ბავშვი დროა ქალბატონი და რო არა მისი შენობა როგორ გუთხრა ეხლა მე იცით რა კანონით არ გეკუთვნისო ყველას ვეხმარებით უბრალოდ ეხლა არის პიროვნებები რომლებიც ეხლა ვერიტანენ შენ დახმარებულს და იმაზე მინდა რომ თქვა ვინც ვერიტანს იმას რასაც ეს ხელისუფლება აკეთებს გაიხსენონ კარგად ის ხე რომელიც დაგვოყვედრეს ქართულოცნებას ის ერთი დიდი ხე მე მინდა ვთქვა მთელი პასუხისგებლობით 45 ჰექტარი თქვენ შეგიძლიათ ჩახვიდეთ ფოჩი ნაბადის უბანში და იკითხოთ სადაც არის თავისუფალი ინდუსტრიული ზონა დღეს 45 ჰექტარი ევკალიპტის მასივი საერთოდ გადაჭრეს 2009 წელს ნაციონალური მოძრაობის პერიოდში რომელიც აი გაასხვისეს შემდეგ ლარად მე მგონი თუ არ ვწდები მე 2005-ში მახსოვს ძალიან კარგად საკრებულოში ვიყავი საკრებულოს წევრი და 420 ჰექტარი გაასხვისეს ლარად მე ვიყავი წინააღმდეგი მაშინ ეხლა მინდა გითხრათ ისევ ნავსადგურზე თქვენ არ მისვამთ ნავსადგურზე არა ერთი წუთით ბატონო ირაკლი ძალიან ერთი წუთით ბატონო ირაკლი ერთი წუთით ვაპარაკობ ნავსადგური ერთი წუთით ბატონო ირაკლი მე ვარ ჟურნალისტი და მე ვსვავ კითხვას და აუცილებლად დაგისვავთ ამაზე კითხვას მანამდე მაინტერესებს მე ვინც ჩავწერა ეს ადამიანები თუ მიბძანდება ქალაქის მერი და მოინახულებს თუნდაც ინგა კილასონიას თუნდაც თამილა კირთაძეს თუნდაც ნატალია მე პირდაპირ რატომ არ მოინახულებს დი ტრაპი დაგეთქვა ყველა ადამიანს ფოთის მუნიციპალიტეტში აქვს თავისი ფუნქცია. ფოთის მუნიციპალიტეტში მუშაობს სოციალური IP რომელიც არის პირდაპირ მიმული ასე ვთქვათ მუნიციპალიტეტებთან და ისინი ყოველდღიურად მათ აქვს ყველა ინფორმაცია ვინ არის ასეთ მდგომარეობაში. ეხლა ჩემი მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი ერთ-ერთი ვისაც ეკუთვნის რომ იჯდეს ჩემ გვერდით ის ყოველ ყველაფერს დეტალურად აგიხსნიდა თქვენ. მე არ შეიძლება ქალაქის მერმა ყველაფერი იცოდეს ზუსტად, აი კონკრეტულად. მე გავაკეთებ რას გეტყვით. მე დავავალებ ჩემს თანამშრომლებს, ვისაც ეკუთვნის კონკრეტულად ეს საკითხი და რა თქმა უნდა ისინი მოიკითხავენ ამას. მაგრამ იქიდან იქნება შემდეგი კითხვა, რომ გამირემონტე, ვერ გაურემონტებ, აი პირდაპირ ვამბობ. არ ვიტყვი პოპულარულად. გარემონტებას არ ითხოვენ ბატონო ირაკლი. მცირეწლოვანი ბავშვები რომ ბეტონზე ცხოვრობენ, თუ გადაუჭრის, მერია. მომეცით ხო ყავთ იურისტები, მომეცით თუ გაქვთ საშუალება, აი ლაპარაკს პირდაპირ გეუბნებით საქმეზე გადადით. მომეცით პირდაპირ კონკრეტულად კანონმდებლობით როგორ უნდა მოიქცე და თუ რამეს ვარღვევ გეტყვით მაშინ. არა აქვს უფლება არცეთ მერიას, არცეთ გამგებელს რომ გააკეთოს ეს, მაგრამ ზუგდიდის გამგეობამ ძალიან კარგი პროექტი დაიწყო და მე აქედან მინდა რომ ვთქვა ედიშერ თოლორაიას პირდაპირ მადლობა მინდა უთხრა, მან დაიწყო სახლების ადგილობრივი ბიუჯეტით პატარა სახლების გაკეთება, აი ამ ადამიანებისთვის, ვისაც არ აქვს საერთოდ საცხოვრებლები. მე ვფიქრობ ეხა მომავალში როგორც კი გაიზრდება ფოთის ბიუჯეტი, რომ დაიწყო რაღაცა მაღალსართულიანი სახლის ტიპის რაღაც შენობის აშენება, სადაც საკუთრებას არ მივცემთ ამ ხალხს
დაახლოებით ეხლა ეს თუ საკუთრება მივეცით ეს მიიღებს ძალიან ცუდ სახეს, ანუ ვერ დააკმაყოფილებთ ყველას, მივცემთ საშუალებას, რომ იცხოვრონ, სანამ ცოცხლებია და შემდეგ უკვე თუ ადამიანი გარდაიცვლება, მის მაგივრად ჩანაცვლება და სხვა მოვა. ეს არის პროექტის დონეზე და ამას ძალიან დიდი თანხები ჭირდება. ბიუჯეტი რამდენი გაქვთ ბატონო? ბიუჯეტი დღეს დაახლოებით 22 მილიონ ნახევარს ხარჯავს ქალაქი. და თქვენ წარმოგიდგენთ, სწორად ხდება ამის გადანაწილება. აი, რამდენად სწორად ხდება ამის გადანაწილება, თო სწორედ არის წარმომადგენლობითი ორგანო საკრებულო ამისათვის და ისინი ჩვენ ერთობლივად, ჰარმონიულად თანამშრომლობთ და იქ ხდება ყველაფრის ამის აწონვა და დაწონვა. უბრალოდ არის თემები, რომელთაც ვერ დახარჯავ ელემენტარულად. მე რატო ვილაპარაკე ხა იურიდიულად, რატო მოვიშველია იურისტები, იმიტომ რომ ვერ დავხარჯავ ფულს იმისთვის, რომ იმ ადამიანს გაურემონტო ეს. და ამაზე არ მინდა ეხლა რომ მთელი გადაცემა მიუძღვა. მე მაგ დარჩენილი კიდე რამოდენიმე საკითხი. ერთ კითხვას დაგისვათ, ერთი წუთი დრო არ გვაქვს, ცოტა ჯერ გვაქვს დრო. რამდენია ბიუჯეტიდან თანხა მოჩენილი? თქვენ ხო ხავით სიუჟეტი გააკეთეთ და კარგი იქნებოდა რომ რაგბი სტადიონი გენახათ. ევროპის ნებისმიერ ქალაქს დაშვენდებოდა ისეთი რაგბი სტადიონი გვაჩუკა ბატონმა ბიძინამ. ეს გაკეთდა სუბთან ისი თანხით ქართუ ჯგუფმა ფოც აჩუკა დაახლოებით, მე ვერ ვიტყვი ხათ სიმს, იმიტომ რომ ჩვენ არ გქონდა ამასთან შეხება, დაახლოებით 5 მილიონ ლარამდე ჯდება ეს და არის მარტო სერიოზული საჩუქარი ფოთთან. მე რატო გეუბნებით, იცით? ჩვენი ხელისუფლების მოსვლის პერიოდში კეთდება ეს ყველაფერი. კანალიზაცია, ბულვარი, რაგბი სტადიონი, ნაგავსაყრელი, ეზოების კეთილმოწყობა, ბინების რეაბილიტაცია, ბაღების რეაბილიტაცია. ეს ჩვენ ვაკეთებთ ამას და დანაპირებით. დანაპირებით. დანაპირებით რა, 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 რას არ ვაკეთებთ დანაპირებს? მოდით ასე ვთქვათ მაშინ. მე ერთ რაღაცას გეტყვი თქვენ, ვერცეთი სოფლიოში თავრობა ვერ მოიპოვებს 100% და ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ყოველას მოწონდეს ჩვენი ხელისუფლება, მაგრამ აქ თავარი რა იცით? წვიტავს უმრავლესობა ამას. ეგეთი წესია, ეს არის დემოკრატიის პრინციპი. და მე მჯერა, რომ ქართული ხალხი უმრავლესობით გაამარჯვებინებს, მისცემს ხმას, ისევ მისცემს მანდატს იმ ხელისუფლებას, რომელიც არის ხალხისათვის, რომელიც ხალხს კი არ ჩაგრავს და თავისუფლებას კი არ ართმევს, არამედ დაუბრუნა რომელმაც თავისუფლება. და ის ხალხი, ვინც ამ თავისუფლებას ართმევდა ხალხს, ჯერ კიდევ არის და ამას კარგია რო არის, იმიტომ რომ ისინი რო დაეჭირა ამ ხელისუფლებას, რასაც ადანაშაულებენ, იგივე მონსტრი იქნებოდა ეს ხელისუფლება, იმიტომ რომ იგივე ამ მონსტრს მერე დაჭირდებოდა რაღაცა ისევ და ეს შეუქცევადი პროცესი იქნებოდა. ყველაზე სწორედ ის არის, რომ ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ ჩვენმა ხელისუფლებამ არ განახორციელა ისეთი შტორმი, რომელიც უკანონობას გამოიწვევდა შემდეგ. მე ამას ამით ვამაყობ. რაც შეეხება ახლა სასამართლო პროცესები, რაც მიდის, ის უკვე სასამართლო პროცესებია და სასამართლოში ვინც დამნაშავია, იმას მიუსჯიან ან არ მიუსჯიან, ეს უკვე ჩვენ არ გვეხება. ბატონო ირაკლი, ანუ თქვენ ძახით, რომ ფოთი უკიდურეს სიღარიბეში არ არის? ბატონო, მოდით ასე ვთქვათ რა, საქართველო მდიდარია. პირდაპირ გეტყვი, თქვენს გარშემო არ არის ან ღარიბები? ჩვენ ისეთ მდგომარეობაში ვართ, როგორც სხვა ქალაქები ისე. ე, ჩვენი პრობლემაა, რატომ მოვიდა ქართული ოცნება ხელისუფლებაში? იმიტომ რომ დაამარცხოს ეს სიღარიბე და ამ სიღარიბის დაარღვევა აპატიე, მაგრამ 25 წელი რო ინგრეოდა ყველაფერი და 25 წელი მარტო ბანერების ბეშტვაში რო იყვნენ. ამაში სიღარიბეს როგორ დაამარცხებ? იკითხეთ ერთი სააკაშვილის დროინდელი მინისტრები, რამხელა ფინანსური ისენი აქვთ რა, საშუალებები და იმას რო ადბრალებენ, ეხა ჩვენ ხელისუფლებას იმას იღებენ, რა ქვია, რაღაც იმას დანამაც და იმასო. პრემიებს იღებენ. იკითხეთ კეზერაშვილს, ოფშორებში რამხელა ფული აქვს და სხვა მინისტრებს. საიდან აქვს ადეიშვილს, კეზერაშვილს, ამათ ეს ფული? სააკაშვილს საიდან აქვს? თქვენი ფული იყო ეს ყველაფერი და იმ ხალხის რო გაუპატიურების შედეგად მიიღებული. ასე გეკეთე ჩვენ მაგთან ზაუბრობთ ბატონო ირაკლი, ერთი წუთით. რომელი ნოტარიუსი უფორმებს ეხლა ჩვენი ხელისუფლების პირობებში, რომელიმე ერთქონებას მაინც? ბატონო ირაკლი, მაინც მითხარით? საქართველოს პერიოდში 5 საათზე უფორმებს ხალხს. ეხლაც იღებენ პრემიებს და დანამატებს მინისტრებს, მინისტრის მოადგილეებს. ერთი წუთი დანაშაულებდა ფოჩი, როგორიც მთელ საქართველოს. ერთი წუთით მათქმევინეთ. ფოც დაეთყობა, რომ მას მზრუნველი ხელი ეყოლება. ადამიანები, რომლებიც იზრუნებენ ფოთის ფეხზე დადგომაზე, ასევე იზრუნებენ იმ პრობლემების გადაჭრაზე, რომელიც ფოთს აწუხებს. შეუძლებელია, რომ ამ საზღვაო ქალაქში, რომელსაც აქვს უნიკალური გეოპოლიტიკური და გეოსტრატეგიული მდებარეობა, ქალაქი, რომელიც საქართველოს კარიბჭეა და ეს არის მართლაც ისტორიული ქალაქი, დღეს აი ასეთ უკიდურეს სიღარიბეში იყოს და ამ პრობლემების გადაჭრაში დაპირდა ეკა ბესელია და ახლობებით
4 წელს. დია. დღეს ისე ვისია. და როგორ არის ისე ვის ხა მე რაც ვილაპარაკე ესე იგი არაფერი არ არის თქვენ თვით? არა, მე მესმის რომ კეთდება, მაგრამ მე რაც ვილაპარაკე ერთი წუთი ბატონო ირაკლი, ერთი წუთი მამის მინდა 150 მილიონი ლარიდან. გონი უფრო ერთი წუთი ბატონო ირაკლი, მათქმევინეთ რა. ხალხი არის არაფერი. მაშინ მოდი ერთი წუთით ბატონო ირაკლი, მგონი უფრო კარგი იქნებოდა რომ დეპუტატი ქალაქის მერი გამგებელი მოსახლეობას პირდებოდეს იმ პერიოდში დაპირებების შესრულებას რაც რეალურად ჭირდება. მგონია რომ იმიტომაც არის ეს მოსახლეობა ასე განაწყენებული რომ ამ წლებში ვერ შესრულდა ის დაპირებები რომელსაც ეკა ბესელია პირდებოდა რომელსაც თქვენ პირდებოდით. როგორც აი ჩვენ ეხლა რაც არ უნდა ვისაუბროთ ეს უკვე ფოთს ცდება. ადამიანი მოსახლეობა და დაპირება ხო ეს ფოთს ცდება მოდით ახლა გეკეთეთ რატომ ცდება ფაქტია რომ ნაწყენია ხალხი თქვენზე ბატონო ირაკლი ნაწყენია კიდე ერთხელ უბრუნდებ იმას მაგრამ ჩვენ არ ვართ მიუღებლები აი გარი თავარი მე ახლა ასაკი მე ერთი დაახლოებით 12 წელია 13 წელია აი ამ თემით ვარ დაკავებული და მე მადლობა მინდა კიდე ერთხელ უთხრა მე წასული ვიყავი ქვეყნიდან 2009 წელს საკნების აქციის შემდეგ ქვეყანა დავტოვე და ბიძინა ივანიშვილი და ეს ხალხი რო არ გამოჩენილიყვნენ და სააკაშვილი უსისხლოდ რო არ გაეშვათ მე დღეს საქართველოსში ვერ ვიქნებოდი მე ახლა ჩემ თავზე რატო ვლაპარაკობ იცით ამას იმიტომ რომ ჩემნაირი არის ათასობით ადამიანები რომლებიც სამართლობას განიცდიდა და ეს ამის გარდა ერთი წუთით ამის გარდა დაგისახელეთ კონკრეტული ნავსადგურთან დაკავშირებით ვერ გადავფარავთ ქვეხმას ბატონო ირაკლი ნავსადგურთან დაკავშირებით მინდა კითხოთ ნავსადგურთან დაკავშირებით რა მდგომარეობაშია ვიცით რომ წინა ხელისუფლებამ გაყიდა ახლა რა ხდება ესე იგი პირველივე დღიდან აინტერესებდა ნავსადგურის გაყიდვა მე როგორც ვიცი და როგორც ამბობენ თავიდან ესე იგი მოიყვანეს სპეციალისტები მაღალი დონის ეკონომისტები მე ჯემალ ინაიშულზე მინდა სასიკეთოდ რო ვთქვა დღესეც ის ადამიანი ფოთელებისთვის მართლა საყვარელი ადამიანია აი ჯემალის შემდეგ ვინც მოიყვანეს უკვე რამოდენიმე მათმა უკვე დაიწყეს თვითღირებულების დაწევა მაქსიმალურად ანუ ნავსადგურის თვითღირებულება დაწიეს დაახლოებით 20%-ამდე წარმოგიდგენიათ ამის მერე 2005 წელს ერთი ესე იგი უსასყიდლოდ გადასცეს ფოთის კუთვნილი 420 ჰექტარი მიწა შპს ნავსადგურს უყურეთ რეებს აკეთებენ ანუ 3 წელი დაჭირდათ რომ ჩამოეწიათ შემდეგ ფოთელებს ანუ ჩვენ წილობრივი მონაწილეობა უნდა გქონდეს და პრეტენზია მაქვს რომ ნავსადგურში თუ კერძო გახდებოდა მაშინ წილობრივი მონაწილეობა ქალაქს ქონოდა მაშინ როცა ეს თქვი ეს შენი ბიზნესი ხო არ გონიაო ნაციონალური მოძრაობა დამცინოდა მაშინ აკაო წილებს რო ითხოვო რატო ქალაქს მუნიციპალიტეტს თავის წილი მოვითხოვეთ მაშინ და ეს მაშინ ვერ გაიგო საზოგადოებამ მაგრამ ნაციონალებმა ვერ გაიგეს ეხლა ერთი რაღაც მინდა გითხრა დღეს ესე იგი რა გააკეთეს განკარგულება როგორც ასეთი გამოსულია განკარგულება რომელიღაც შპს-ს რომელიც ახალი დარეგისტრირებული იყო არაბეთში თუ არ ვწდები და ასე ამბობენ რომელსაც სააკაშვილო ერთი განკარგულებით მიცა უფლება რომ ეყიდა რაღაც თანხად და ეს თანხა ერთ-ერთ ბანკში ჩაედო ეს ნავსადგური რო ჩაედო ბანკში და იგივე თანხით ეყიდა უცებ ერთ განკარგულებაშია ეს ყველაფერი ეხლა მე სვამ კითხვას ამას რა თუნა დიდი ისად ჩაღრმავება და რაღაცა ეს ისედაც ჩანს რომ მისი აფიორა პირადი აფიორა მაგრამ მოკლედ ბძანა 2 წლის შემდეგ მიხვდა რა რა უკვე ხელისუფლებიდან მიდიოდა პატიოსან წესიერ მყიდველს მიყიდა ანუ წელ ეხლა უკვე ეს კომპანია აქვს წესიერ მყიდველს რომელმაც შეიძინა და ეგეთ რთულ სიტუაციაში ვართ ეხლა ეს კომპანია მუშაობს ეხლა თავსოფლიოში არის დაახლოებით 150 პორტის მესაკუთრეა IPN ტერმინალი, ვერ ვიტყვი ცუც ნამდვილად ვერაფერს. ეხლა ჩამოვიდნენ, ფული გადაიხადრენ, იყიდეს, მაგრამ რატო საქართველოს აქვს სულ ეგეთი ერთი პორტი, ხო? სტრატეგიული არ არის ამ ქვეყანაში ცნება რამე, მაგრამ სააკაშვილისთვის არაფერი არ იყო. ბენდუკიტი გარდაცვლილია. არ შეიძლება ირაკლი, ერთი გარდაცვლილზე ლაპარაკი, მაგრამ ჩემი აზრით გარდაცვლილზე მეტი უნდა ილაპარაკო, რომ მე ცოცხალმა არ გააკეთოს. სინდისის გარდა ყველაფერს გავყიდიო და გაყიდა ფოტოს და რა ხდება? რა ხდება და გაყიდულია და არის აი პიროვნებ ისეთმა კომპანიამ იყიდა, რომელიც ოპერირებს იქ და ეხა მან იყიდა იმადგან ვისთანაც აი ეს ესეთი ის გააკეთა იმან სააკაშვილმა და ეხა ერთი ხე გადაგვაყოლეს და გეუბნებით ეხა 45 ჰექტარი გაჩეხეს ეს ნავსადგური გაყიდეს მერე გადაყიდეს და ეხლა ესენი დღეს მოდიან და მორალს ეკითხულობენ მაგრამ ჩვენ იმიტომ რომ დემოკრატია უსმენთ მათ და თანამშრომლობთ მე პირდაპირ გეტყვით საკრებულოში არის ორი ნაციონალური მოძრაობის წევრი ფოჩიც არიან ეხა ნაციონალები იმიტომ რომ ეს
კონსტიტუციური უფლება აქვთ რომ იყვნენ და ჩვენ თანამშრომლობთ ჩვეულებრივად, მაგრამ მე ვერან ვერ დამიშლის იმის ლაპარაკს, რაც გააკეთეს როარ თქვა. ბატონო რეკლი, დაახლოებით 4 წუთი გრძელდება ჩვენ გადაცემის დასრულებამდე და ბოლოს მინდა კვლავ ერთხელ შეგვიჯამოთ 2016 წელს რა პრობლემები გადაწყდება ფოთში უახლოეს პერიოდში, რას ეტყვით თქვენს თანამოქალაქეებს? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს ბულვარის დაწყება არ არის ისე ვიღაცის ახირება, ეს არის უკვე სისტემაში მოყვანა იმის, რომ ფოთი უნდა გახდეს ტურისტული ქალაქი, იმიტომ რომ კომუნისტების დროს, აი იმ დროს, როცა ავაცახსენებელი იყო, მაშინ ათასობით ადამიანი ჩამოდიოდა სწორედ იმ ადგილზე, სადაც ახლა ჩვენ ბულვარს ვაკეთებთ, მაგრამ არ იყო მოწესრიგებული. იმიტომ არ იყო მოწესრიგებული, რომ სპეციალურად არ აკეთებდნენ, ეს იყო მაინც სამხედრო დანიშნულების ქალაქი იყო. ჩვენ ახლა ამას ვაკეთებთ და ჩვენი ხელისუფლების დახმარებით ეს 18 მილიონიანი პროექტი ხორციელდება 2 კილომეტრ 700-ზე, მაგრამ ამას ეკნება გაგრძელება შემდეგ. და სწორედ დაახლოებით 7 კილომეტრიანი ზოლი ის ნავსადგურის ტერიტორია სწორედ ისიც მოიცავს 2 კილომეტრს და 7 კილომეტრიანი ზოლი ეკნება საქართველოს, მარტო ფოც კი არა, საქართველოს. ამის გარდა შემოვლენ ინვესტორები, რომლებიც დაიწყებენ სასტუმროების გაშენებას, იქ მოეწყობა ეხა წელს დაახლოებით 350 მეტრი გვექნება მოწესრიგებული, ადრე მანქანით ვერ შედიოდა ადამიანი ფოჩი ზღვაზე. ყველაფერს თავი რო დაანებოთ, ნომერი უნდა დაეკარგა, წყაწვიმა თუ იყო ვერ შევიდოდა ადამიანი ზღვაზე. ეხლა იქნება ცივილურად, ყველაფერს საშხაპეც იქნება, აი როგორც არის მანქანის გასაჩერებელი, სისუფთავე და ეს იქნება უკვე წელს, აი ამ სეზონზე, დაახლოებით ივლისის დასაწყისში ჩვენ თავრობა მინდა ასევე გითხრათ, რომ 420 000 ლარად შეგვიძინა ბიჩტეკი, ეგეთი დანადგარია, რომელიც წმინდავს პლაჟზე, აი ამ სიბინძურეებს, იმიტომ რომ თქვენ ბძანეთ ბატონო ირაკლი, რომ ჩვენო მერიაო ეხმარებით ფოთელებს, რომ უმუშევრობის პრობლემა სულ მცირედ მაინც მოიხსნას. მოდით უფრო კონკრეტულად გითხარით, რამდენით შემცირდა ფოთში უმუშევრობა? მე სტატისტიკას არ ვფლობ, მე უბრალოდ შემიძლია გითხრათ, რომ ის პროექტები, რაც დავასახელე, იქ არის ადამიანები დასაქმებული და იქ ჩვეულებრივად ეს ადამიანები საქმიანობს და ეხა მე თუ დამასრულებიეთ კითხვა, თქვენ მითხარით რომ ფოთელებს ესაუბრეო და უცებ კითხვა დამისვით ისე უმუშევრობაზე. მინდა რომ უმუშევრობის დაძლევა არ არის ფოთის მერის პრეროგატივა ზოგადად, მაშინ მე გაგცემთ პასუხს. ეს არის მთლიანად კონცეფცია ჩვენი ხელისუფლების, რომ ნელ-ნელა დავძლიერდება იყო უმუშევრობა. დიახ, და თქვენ წარმოიდგინეთ უკეთესი მდგომარეობა ვიდრე იყო მაშინ, როდესაც იყო აი სხვა ხელისუფლება და არ მინდა ყოველწუთას ესენი ვახსენოთ, სახსენებლად კიდე არ მინდა საერთოდ. და ამიტომ აქედან გამომდინარე, ხა მე მაპატიეთ, მაგრამ ფოთელებს რაც მინდა რომ უთხრა, ამას ვეტყვი რა, თუ შეიძლება. აქედან გამომდინარე, შემოვა ინვესტორები, გაშენდება სასტუმროები, ეს უკვე არ არის 1 და 2 დღის საქმე, კანალიზაცია 2 წელიწად ნახევარი უნდა მაინც რომ დასრულდეს, ეხა ეს კომპანია იძახის რომ 2 წელიწადში დავასრულებო, მაგრამ რაც არის კანონმდებლობით, როგორც არის პროექტით 2 წელიწად ნახევარი არის, წყალი 24 საათიანი გვექნება. ჩვენ წყალი ნოემბერში 24 საათიანი იქნება. უკვე არის ეხლა არ მინდა თქვა, მაგრამ როგორ არის ეს წნევით არ მოდის. დაახლოებით 2 ბატონო, ბუნებრივი აირი არის ქალაქში და საკმაოდ ნორმალურად ხდება ყველაფერი, ეს სოკართან დაკავშირებული თემაა, მაგრამ ჩვენ როდესაც აქვს რამე პრეტენზია მოსახლეობას, ვეხმარებით და სოკარსთან პრობლემა არ აქვს, არანაირი პრობლემა. ისინი ახორციელებენ თავის საქმეს ნორმალურად. და ქალაქი გვინდა რომ ჩვენ რა გავაკეთეთ ჩვენი ხელისუფლების მოსვლის დროს? ფუნქცია დაუმატეთ ქალაქს. ფუნქცია დაუმატეთ, ფუნქციას უმატებთ ქალაქს. იმის გარდა რომ სანავსადგური ქალაქია და ინფრასტრუქტურა ვითარდება თავისით. მე ხა რო გითხრათ რომ იქა ინფრასტრუქტურის განვითარებაში ხელს უწყობ, ეს როგორი თემაა იცით? ნავსადგური კონკურენცია შობს თვითონ თავის, აი როგორ გითხრათ, ეხლა გადამზიდავებს შორის მიდის კონკურენცია, მიდის თავარი ტვირთები მოემატოს ეხა ქალაქს. და ეგ არის მთავარი. იქ ინფრასტრუქტურა ქალაქში, რაც შეეხება ეს გადამზიდავები და ყველა ეს ნავსადგურთან მიმული ინფრასტრუქტურა განვითარებულია. ჩვენ ქალაქს უნდა ელემენტარულად ტურიზმის თემაში, აი მართლა განვითარება, იმიტომ რომ ხალხმა იგრძნოს ეს. ფოთელები იგრძნობენ ამას, იმიტომ რომ ქობულეთში ორი თვე ბოდიში, ორი თვეა ქობულეთში ეს სეზონი, მაგრამ მთელი წელი ცხოვრობს ხალხი. აი ამას რომ მივახცევ, მე ვიტყვი რომ ჩემი მართლა, აი
ჩემი და ამ ხელისუფლების ფუნქცია შესრულებულია. ეგ თქვენ მე მგონი ეგ მოსახლეობა მუნდა თქვა სამწუხაროდ. იტყვის ამას არჩევნებზე იტყვის მოსახლეობა მე გარწმუნდი. გადაცემის დრო ამოგვეწურა. დიდ მადლობას გიხდით სტუდიაში მობრძანებისთვის. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის მერი ირაკლი კაკულია გახლდათ. ეს გახლდათ გადაცემა სოციალური თემატიკა. მე ჟურნალისტი ნათია მაზანაშვილი მუშაობდი თქვენთან 1 საათის განმავლობაში. დარჩით ობიექტივზე თქვენგელი საინტერესო სტუმრები საინტერესო თემებით ნახოთ.